გაშლილი საქართველოს გაერთიანებისთვის ომებით გადაღლილმა კონსტანტინე მეორემ 1480 წელს სამეფო დარბაზი შეკრიბა. ამ ბრძოლაში ქვეყნის მესვეურთა მხარდაჭერის იმედად მყოფი წარე სიმართლის წინაშე დადგა. შვიდობა მეფე. ნავად მეგონა იყავი. დღეს შენობა ეტყობოდა დარბაზს. მე რა შემიძლია? მხარდაჭერა. შენი ოქროს სიტყვით. აკი სიხრმიდან ჩამძახოდი. სამეფოს ერთიანობისათვის ხმალი არ გააგდო ხელიდანო. ოქროს სიტყვას ფასი ეკარგება. როცა მასში ტყუილი გაერევა. აი ამიტომ არ გეახელი დღეს. დროა სიმართლეს თვალი გაუსწორო მეფეო. როგორი მწარეც არ უნდა იყოს ეს. შენს დანებებას მირჩენ. ბედის მორჩილებას. ბედის არა. დროის. შენ წინაპართაგან ვინც ერთიანის სამეფოს ჭერა შეძლო ან დაშლილი გააერთიანა ხელსაკრელი დრო უწყობდათ ხელს ხშირად დიდ სისხლად ჯდებოდა მაგრამ ხირდა და ეხლაც დაიყვანოს ველია შენი ჯილაგის ადამიანი ამას შეეგუ მაგრამ უაზრო დაღრილ სისხლს კისერზე რომ დაიდე კახეთის მეფეს რო ძლიო და შემოიერთო იმერეთის ძლევა გაგიჭირდება სამცხის ათაბაგს რაღაც უპირებ. ვარ. უწინამ ჩილებს ამოხოცავს ვიდრე ბაგრატიონებს დაგემორჩილებად. ჯობს. ყველა შეურიგდე და საზღვრები დაუდგინო. ეგების ინებოს ღმერთმა. შენივე მეფობაში ხელსაყრელი დრო გაერთიანებისათვის. მართალი ხარ. მაშინ მთელი ქვეყნის აზნაურობა ერთი მეფის გვირგვინის ხაში დგა. და ჩვენი მომრევი ძალა არ იყო. დღეს კახელნი მესხნი და სრულიად ლიხთი მერნი თავთავიან მეფე მთავრებს ერთგულებენ და ისიაქტეს სისხლში გამჯდარი რო თავს არ დაზოგავენ მათთვის ომი რო ატეხო ძმათა ხოცი შლეტის გარდა ვერაფრის მიიღებ. ამით კი მარტო მტერს გაახარებ. არა და აწი მტერი მუდამ ჩვენს მეტად გათიშვას შეეცდება. ქვეყნის გამთლიანება ოცნებად გადაარჩება. მაშინის მარტო დარჩა საქართველოს პირისპირ თავისი მეფური სიმართლით და დამარცხდა.
გაიმარჯვეს მათ, ვინც პირადი სახელმწიფოებრივ სამჯობინა და ამით ქვეყანას დაშლის განაჩენი გამოუტანა. ძიმე მიწა ქართული გზაჯვარედინი და მისი მესვეურობა უფრო მძიმე პასუხის მგებლობა. გააგრძელე საქართველოს ისტორია.